ამერიკის სამართალდამცავმა ორგანოებმა ნიუ-იორკში თემურ ბასილია დააკავეს. ბასილია საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის ედუარდ შევარდნაძის მრჩეველი იყო. ის თაღლითობისათვის ინტერპოლით იძებნებოდა ბასილიას კორუფციული გარიგებების და სახელმწიფოს კუთვნილი მილიონობით ლარის მითვისებისათვის საქართველოს ხელისუფლებას ეძებდა. ბასილია რამდენიმე თვის წინ ქართული ტელეკომპანიების ობიექტივში შემთხვევით მოხდა. ექს-პრეზიდენტის მრჩეველი 1957 წლის 10 მარტს ჩოხატაურის რაიონში დაიბადა. ის 2004 წლიდან საქართველოდან წავიდა და ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობდა. მოხდება თუ არა დაკავებულის ექსტრადირება ამერიკიდან საქართველოში. სოფო ოხანაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში დეტალებით გისმენთ სოფო. თემურ ბასილიას ექსტრადირებასთან დაკავშირებით ჯერჯერობით კონკრეტული ინფორმაცია ცნობილი არ არის. ინტერპოლის მიერ რამდენიმე წლის განმავლობაში ძებნილი ყოფილი პრეზიდენტის ყოფილი ეკონომიკური მრჩეველი თემურ ბასილია როგორც დღეს გაირკვა ამერიკის შეერთებულ შტატებში შეერთებული შტატების საიმიგრაციო სამსახურმა დააკავა. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი 2 წლის განმავლობაში შეერთებული შტატების სასამართლო განიხილავდა თემურ ბასილიასთვის დევნილი სტატუსის მინიჭების საკითხს, თუმცა საბოლოოდ სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება თემურ ბასილიასთვის დევნილი სტატუსის არ მინიჭებასთან დაკავშირებით, თუმცა ამის მიუხედავად თემურ ბასილია აგრძელებდა ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრებას და როგორც დღეს გახდა ცნობილი, ის სწორედ საიმიგრაციო წესების დარღვევისთვის დააკავეს. შეგახსენებთ იმასაც, რომ თემურ ბასილიამ საქართველოს დატოვა 2004 წლის ივლისში, მანამდე ის დაკითხვაზე იმყოფებოდა პროკურატურაში და მას ბრალად წაეყენა კორუფციულ გარიგებებში მონაწილეობა და ასევე დიდი ოდენობით ქთამის აღება და მითვისება. მას შემდეგ, რაც თემურ ბასილიამ საქართველოს დატოვა 2004 წლის ივლისში, ის გამოცხადდა საერთაშორისო ძებნილად და მას ინტერპოლი ეძებდა წითელი ცირკულარით. ეს ნიშნავს იმას, რომ და მისი დაკავების შემთხვევაში ადამიანი, რომელიც ძებნილია წითელი ცირკულარით, მისი დაკავების შემთხვევაში ის ექვემდებარება ექსტრადაციას. მას შემდეგ, რაც თემურ ბასილიამ საქართველოს დატოვა და ის გაემგზავრა ამერიკის შეერთებულ შტატებში და იქ ცხოვრობდა, გაიმართა სასამართლო პროცესი სწორედ ამ ბრალდებით კორუფციულ გარიგებებში მონაწილეობა და ქრთამის დიდი ოდენობით აღება და თბილისის საქალაქო სასამართლომ ყოფილი პრეზიდენტის ყოფილ ეკონომიკურ მრჩეველს გამოუტანა დაუსწრებლად განაჩენი და მას 9 წლით პატიმრობა შეუფერდა. 9 წლით თავისუფლების აღკვეთა შეუფერდა. როგორც შენაღმნიშნე ნინო, რამდენიმე ხნის წინ, რამდენიმე თვის წინ, ეს კონკრეტულად იყო 2009 წლის ივლისში, თემურ ბასილია შეერთებულ შტატებში მოხდა ქართული ჟურნალისტების ობიექტივშიც. ის იმყოფებოდა ერთ-ერთ ღონისძიებაზე, თავისუფლად ესწრებოდა ის ამ ღონისძიებას, როდესაც ქართულმა ჟურნალისტებმა ის დააფიქსირეს, მათ სცადეს კიდეც მასთან გასაუბრება, თუმცა ინტერპოლის მიერ რამდენიმე წლის განმავლობაში ძებნილი თემურ ბასილია ქართულ ჟურნალისტებს პოლიციის გამოძახებით დაემუქრა. კი ჩვენ ვუბრუნდებით კვლავ ნიუ-იორკში თემურ ბასილიას დაკავების ფაქტს უცოტ ხნის წინ მთავარმა პროკურატურამ პირველი ოფიციალური კომენტარი გააკეთა. და რა განაცხადა პროკურორმა ნანა რაფავამ პირდაპირ ეთერში გვერდება სოფო ოხანაშვილი გისმენთ სოფო. პირველი ოფიციალური კომენტარი პროკურატურის მიერ უკვე გაკეთებულია თემურ ბასილიას დაკავებასთან დაკავშირებით. პროკურორმა განაცხადა ის, რომ უკვე გარკვეულია თემურ ბასილიას ექსტრადიციის საკითხები, თუმცა ჯერჯერობით ცნობილი არ არის კონკრეტულად როდის მოხდება მისი ექსტრადირება საქართველოში პროკურატურის განცხადებით. მას შემდეგ, რაც თემურ ბასილია დაბრუნდება საქართველოში, მას უფლება აქვს საქართველოს საქალაქო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება და ის განაჩენი, რომელიც მას გამოუტანეს 2004 წელს თაღლითობის კორუფციულ გარიგებებში მონაწილეობისა და დიდი ოდენობით ქრთამის აღებასთან დაკავშირებით, რაც ითვალისწინებს 9 წლით თავისუფლების აღკვეთას გაასაჩივროს თბილისში. ბატონი თემურ ბასილია იძებნება საქართველოს სამართალდამცავი ორგანოების მიერ უკვე დიდი ხანია და იძებნება ინტერპოლის არხები წითელი ცირკულარის მეშვეობით და მოხდა მისი დაკავება ვაშინგტონში, ამერიკის შეერთებულ შტატებში. გამომდინარე იქედან, რომ მან დაარღვია ამერიკის შეერთებული შტატების კანონმდებლობით დადგენილი საიმიგრაციო წესები და ამასთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებული შტატები გეგმავს მის დეპორტაციას საქართველოში უახლოეს მომავალში. შეგახსენებთ, რომ დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ თემურ ბასილია ყოფილი პრეზიდენტის ყოფილი ეკონომიკური მრჩეველი შეერთებული შტატების საიმიგრაციო სამსახურმა საიმიგრაციო წესების დარღვევისთვის დააკავა. 2 წლის განმავლობაში ამერიკის შეერთებული შტატების სასამართლო განიხილავდა თემურ ბასილიასთვის დევნილი სტატუსის მინიჭების საკითხს, თუმცა საბოლოოდ ეს საკითხი გადაწყდა თემურ ბასილიას საწინააღმდეგოდ, თუმცა მიუხედავად სასამართლოს გადაწყვეტილებისა, თემურ ბასილია მაინც განაგრძობდა ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრებას.